ქართული MMA-ის ორი ამომავალი ვარსკვლავი. Ორი მებრძოლი ერთი კამრისთვის იჩხუბებს. 66 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ლუკა გიორგაძის მეტოქე მერუჟან პალიანი იქნება. ეხლა ხანს დავიწყე საერთოდან MMA-ში, კიკბოქსი ორი ვიყავი და კარგად გამომდის ჩემთვის. გიორგაძის შტამბეჭდავი ნოკაუტი პირველ ტურში და მახჩობელა ილეთი მეორე ტურის მძიმე ბრძოლაში. რაც გადამიყვანა პარტერში, ჩემივე შეცდომით გადამიყვანა და ანუ ფეხები დამეხალა პირველად და ანუ ჩემით ვიქცეოდი რა, ბევრად ტექნიკურად შემიძლია წარმომართ ბრძოლა რა. პალიანის დომინანტური წარმოდგენა. ზედიზედ ორი ტექნიკური ნოკაუტი პირველ რაუნდში. ამ შეჯიბრზე მზად ვიყავი, ვიცოდი რომ მოვიგებ თან აუცილებლად. ბოლო ჩხუბზე უფრო მეტად გომში მინდოდა ჩხუბი, მაგრამ ისე გამოვიდა რომ პარტერში გადავიყვანე და ეგრევე დავამთავრე ჩხუბი პარტერში. გომში მეური არაფერი არ იცის. ჩემეზე ჭიდაობას დამიწყებს, მაგრამ მზად ვარ. იქიდან გამომდინარე რომ თვითონაც უყვარს ხელში ჩხუბი, მეც მიყვარს, ჩემთვის კომფორტული მეტოქე იქნება. იმედია რამე განსაკუთრებულს იზამს, თორე ფიქრობ რომ პირველი ვეში დავამთავრე. პირველ რიგში საქართველოს ჩემპიონი გავხდები და მეორე რიგში ჩემი კლუბის, ჩემი მე-13 ლეგიონის სახელია და მინდა მაგარ ბრძოლები ჩავატარო და ბევრჯერ საქართველოს სახელი გავაფრიალო ყველგან. ასხურებს გარეთ გატანაც. წარმატებები უსურვოთ ორივე მებრძოლს და რა თქმა უნდა ქართული დროშის საზღურებს გარეთ ფრიალი კიდევ ერთხელ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია, თუმცა მანამდე ძალზედ მნიშვნელოვანი საკითხია: გახდე საქართველოს ჩემპიონი და დაეუფლო ამ სანუკვარ ქამარს. ახლა კი ვითხოვ თქვენს ყურადღებას ლურჯ კუთხეში, კლუბი მემეტრე, მებრძოლი თბილისიდან, ლუკა გიორგაძე! ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ წითელ კუთხეში კლუბი მე-13 ლეგიონი, მებრძოლი ახალციხიდან, მერუჟან პალიანი!
ახლა კი კიდე უფრო ვრცლად ორივე ახალგაზრდა მებრძოლის შესახებ. გურჯკუთხეში 21 წლის წონა 66 კილოგრამი. სიმაღლე 175 სანტიმეტრი. ორიდან ორი გამარჯვების მქონე ლუკა გიორგაძე. ხოლო ჩემგან ხელმარცხნივ წითელ კუთხეში 18 წლის წონა 66 კილოგრამი სიმაღლე 172 სანტიმეტრი ასევე 100%-იანი მაჩვენებელის ქონე სამიდან სამჯერ მომგები მერუჟან პალიანი დაუმარცხებელი მებრძოლი მერუჟან პალიანი და ასევე დაუმარცხებელი რეფერი ოქტაგონზე დავით ხეშელაშვილი მე მგონი ძალიან კარგი ბრძოლა უნდა იყოს იმიტომ რომ ორივე ისე შემართებით არის ორივე ძალიან კარგი ბიჭია კარგი სპორტსმენები კარგი ტექნიკა არ ვიცი ეს ისეთი ბრძოლა სადაც ძალიან რთული იქნება წვინ გახდება გამარჯვებული ორი მაგარი ჭუბი გველოდება ოთხი მაგარი ჭუბია ჯამში დარჩენილი და ერთ-ერთი რა თქმა უნდა ეს არის მაგარი ფინალი პალიანი პირველი ორი მოქნევა ნახოთ ნახოთ იწოს ცხადია გიორგაძე ტრეშტოქიც იყო ამ ბრძოლის დაწყების წინ პალიანის კარგი დარტყმების სერია გადაიყვანა მერუჟანმა მეტოქე როგორ ხედავთ პარტერში ნახოთ აქ როგორ იმუშავებს გიორგაძე და როგორ დაუძრება მეტოქე სკივნეულზე სკივნეულზე წავიდა გიორგაძე სადა მერე ისო პალიანი იყო მე-13 ლეგიონის მებრძოლია მერუჟან პალიანი შეგახსენებთ მიხეილ მესხი და ამირან გოგოლაძე არიან მის სეკუნდაზე მემეტეს წარმოადგენს გიორგაძე დაუმარცხებელი მებრძოლები კარგი სტარტი აქვს პალიანს კიდევ ერთი დარტყმა არაცნის სამოდგომას პალიანი მეტოქეს და ადგა მაინც გიორგაძე. ადგა გიორგაძე და აქ რთულ სიტუაციაშია და უნდა გამოძვროს ამ რთული სიტუაციიდან, მაგრამ პალიანი ჯერჯერობით კარგია. ისევ აგრძელებს აი ამ დომინანტურ სტილს და ძალიან მაგარი ჭუბი. ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ჭუბი იქნება ამ საღამოს ეს. ალბათ ჯერ დასაწყისია, ნახოთ პალიანის კიდევ ერთი ორი დარტყმა. საკმაოდ პერსპექტიული მებრძოლები პალიანი ჯერჯერობით ინარჩუნებს აი ამ პოზიციას უკეთეს სიტუაციაშია დარტყმა კიდევ ერთი კიდევ ერთი აი ეს გაატარა კიდევ ლუკამ დარტყმა ერთი არაზრდებს ორი მოიქნია და ერთი კარგად მოარტყა ლუკას არაზრდებს საშუალებას რომ დაბლიდან რაღაც ფანდი გაუკეთოს მაგრად არის მომზადებული ამ ბრძოლისთვის როგორც ჩანს მერუჟანი. აი კიდევ. აი ხო ფეხებით ცდილობს გიორგაძე მუშაობას. პალიანმა კიდევ ერთხელ გაითავისუფლა თავი. აკონტროლებს სიტუაციას. და დარტყმებსაც ასრულებს კიდევ ერთი დარტყმა. ორი დარტყმა გაატარა ზან და სხვათა შორის ცუდი დარტყმები გაატარა და მაინც აღარ გადაიჭირა. ოჩა გიორგაძე წამოდგომა მოახერხა. ნახოთ ახლა უკვე აი ამ მდგომარეობაში რას იზამს. აი იშორებს ახლა. ფეხზე. აი მეორე ფეხს გადავიდა წა. კიდევ ერთხელ წააქცია პალიანმა მეტოქე. ახოთ მერუჟანი როგორ გააგრძელებს ამ დაპირისპირებას გიორგაძე ცდილობს ჯერჯერობით თავის დაძრენას ამ რთული სიტუაციიდან პარტერში გადაიყვანა მეტოქემ და გამდენი ხანია ესე ცდილობს და აკონტროლებს ბრძოლას პალიანი სამი წუთი იწურება თითქმის ბრძოლის დაწყებიდან პირველი რაუნდის დასრულებამდე 2 წუთზე ოდნავ მეტი რჩება აბა პალიანი აქ ლუკა რამდენჯერ დააპირებს ტკივნეულის გაკეთებას პალიანი ამას ყველაფერს გრძნობს და დგება ფეხზე და გარბის ახლა ცდილობს რომ ცოტა ხანი დაისწოროსთან გაისწოროს მეტოქე ჯერ აი ესეთ ილეთს აკეთებს როგორც ხედავთ ცდილობდა ისო გიორგაძე ტკივნეულის შესრულებას მაგრამ პალიანი ახერხებს მაინც ისე დაჭერას მეტოქისას რომ მე 1-2 დარტყმა კარგი გაუტაროს ისეთი რომელიც რაუნდის მოგებისთვის გამოადგება
წამოდგება ალბათ. არც აცდის, აი ეს არის, არც აცდის მერუჟან პალიანი ჯერჯერობით წამოდგომას ლუკა გიორგაძეს. აი ახლა აცილა ძალიან ისეთი დარტყმა. ძალიან გამოიყენა. უნდა გამოიყენები. აბა გუგუნდა, გუგუნდა დარბაზი. კარგა შეუტია. ო, აი აქ ნახოთ რა შეუტია. გიორგაძე. პალიანი გაუჭირდა ცოტა. ცოტა. გიორგაძეს გადითხოვენ, ბოლომდე მიყოვას მეტოქეზე მერუჟან პალიანი. So, garbis akhla garbis da magari qocha giorgatses magram gadaiqos tu ara parterchi nakhot merujani metokes dartqmebisgan zlivs isavsavs daighala rogorchas merujani giorgatze agrzelebs am dartqmebis serias ara moasuntka giorgatzem aktiv magari brzola midis ara shenieri shekhvedra gok zalyan magari da pirispireba kidev erti dartqma აქ შეიძლება ბრძოლის გაჩერება გახდეს საჭირო. გიორგაძე კიდევ ერთი დარტყმა, კარგია მერუჟანი აქ შეიძლება გადაიყვანა პარტერში. ბრავო, ბრავო. ძალიან მაგარი შეხვედრა, ემოციები თავსავსე. გიორგაძის დარტყმების სერია, მერე პალიანმა მაინც მოახერხა თავის დაცვა. აი და ლუკა უკეთებს პივნეულ სამკუთხედს, მაგრამ ჯერჯერობით არ უჭირავს სათანადოდ. არაზრდებს პალიანი მაგის საშუალებას. პარტერ ძალიან კარგად გრძნობს. 8 წამი პირველი რაუნდის დასრულებამდე პალიანმას დაარტყა. ალბათ ასე დასრულდება პირველი რაუნდი, ძალიან მაგარი შეხვედრა, ასეთი ფინალი უნდა იყოს. თუ ნახულობ ფინალს, ბრავო, ბრავო, უმაგრესი დაპირისპირება მოს. უბრალოდ ისრაი, ძალიან დაიღალა პალიანი იმ მომენტში, აი კონკრეტულ მომენტში მას შემდეგ რაც ჰქონდა ეს დარტყმების სერია. თითქოს ძალა გამოეცალა და გიორგაძემ ბევრი დარტყმა. გიორგაძემაც არ მისცა ამოსუნთქვის საშუალება და მეაყარა კუთხეში უნდოდა დროზე ადრე რომ დაემთავრებინა ბრძოლა, მაგრამ არ გამოვიდა პალიანი ისე ფეხში შევიდა. მაგარი შეხვედრა მართლაც. პალიანს ნიშა მესხი და ამირან გოგოლაძე საუბრებიან, მემეტეს წარმომადგენლები ლუკა გიორგაძესთან. რომელიც როგორ ჩანს დაღლილი არ არის. და მზად არის იმისთვის რომ მოიგოს. ნახოთ, ნახოთ. მოიგებს თუ არა ამ ბრძოლას ლუკა გიორგაძე. ფაქტია რომ მუხტი აქვს თან საკმაოდ დიდი. და ისია მომზადებული და ისეთი ენერგიით ელის მეორე რაუნდის დაწყებას რომ როგორც ხედავთ. ნახოთ მეორე რაუნდი. გიორგაძე ითხოვს ბრძოლას. ბრძოლის გახურებას, ცესლის ანთევას ძალიან მოწადინებულია, ეგრევე შეტევაზე გადავდის. ნახოთ რა სიზამს. კი, თავიდანვე კარგად დაიწყო გიორგაძემ. სხვა რამეს არ მოველოდი. აფიქტებით რომ ჩვენ დაიწყება ერთი. ვიხარჯებიან მებრძოლები და ვიხარჯოთ ჩვენ. დებენ ემოციას აი ამ ბრძოლაში მერუჟანი. ფეხი გაატარა უკვე და კიდევ ერთ ფეხი კიდევ, მაგრამ გიორგაძე უკვე ცდილობს რა ესე წნეხში ამყოფოს მეტოქე. კი, არ მოასუნთქებს. უბრალოდ პალიანმა ესე არ უნდა გააგრძელოს. აუ ძალიან თმობს და აძლევს მეტოქეს პოზიციას. აძლევს მეტოქეს პოზიციას. ნახოთ აბა გიორგაძე. პალიანი აი მთელი ბრძოლა რაც დაიწყო მეორე რაუნდი მიუწვდეულია აი ოქტაგონზე დადის წრეზე და ეს შეიძლება დამღუპელიც აღმოჩნდეს მერუჟანისთვის. უნდა მოუმატოს მერუჟან პალიანმა, თორემ სხვანაირად არ გამოვა. გიორგაძე კი თითქოს ცდილობს რომ ბრძოლა გაწელოს მერუჟანი. სადა ფეხში შეცვლა, მაგრამ ეს შეიძლება არა გიორგაძემ გამოიყენოს. ნახოთ აბა. გადაიყვანა მერუჟან პალიანმა აქ ლუკა გიორგაძე პარტერში. ლუკა არ ჩერდება, დაბლიდან ცდილობს რომ ისე ურტყას. აქ დასვენებას ცდილობს მერუჟანი და დარტყმები თუ გამოვა, ეს არის ახლა საქმე. ну саваროუდოდ გაისწორებს ეხლა მოწინააღმდეგეს თუ შეძლო, იმიტომ რომ ადვილი გასასწორებელი არ აღმოჩნდა დარტყმებისთვის გიორგაძე როგორც ჩანს. თვითონ ცდილობს აი თავში დარტყმების მიყენებას. აა და შეიძლება საბოლოოდ ისე აღმოჩნდეს რომ ფიზიკურმა მომზადებამ დაიღალა მერუჟანი პირველივე რაუნდში. ცოტა გასაკვირი იყო მით უმეტეს, მაგრამ ჯერდა არ გვინახავს ჩვენ მისი გრძელვადიანი რაუნდები, ანუ პირველივე რაუნდში ახერხებდა მეტოქის დამარცხებას ყველგან.
Aliani ამკუპებს მეტოქეს აი ესეთ წნეხში ჯერჯერობით, თუმცა მიუხედავად ამისა პარტერში ვერ აქტიურობს. ვერ აქტიურობს, ეხლა საერთოდ აბა ვნახოთ თუ მოახერხა. არა, ისევ გიორგაძე პარტერში გიორგაძე მიუხედავად იმისა რომ მერუჟანი იჭერს მეტოქეს პარტერში ახერხებს მერე გიორგაძე დარტყმების შესრულებას. Ah, Jerjer, Merujan, Verga is or a metoke, Verzetti Dart, Isetti, Argamuida, Logurit Real Rodnokon, Sarda Aks, Masaka, Pirate Soba, Arter Shimetokis, Zemudan, dominant or still Shia. Gurga Zubrot, Argati, I have not. Ასეთი დაძაბული, ასეთი დრამატული, აი ახლა დარტყმა. Კიდევ ერთი დარტყმა, ერთი-ორი დარტყმა შეასრულა. Არ უნდა აცადოს მერუჟან პალიანმა წამოდგომა, სხვანაირად არაფერი გამოვა მისთვის. იმიტომ რომ დაღლილია. კიდევ ერთი დარტყმა. Браво მერუჟან პალიანს ამჯერად. Მაგრამ გიორგაძემ სადღაც უნდა მოახერხოს აი აქ როგორც ცდილობთ, ხედავთ, ფეხები ცდილობდა თავიდან მარკუსის გაკეთებას არ გამოუვიდოდა. Da Paliani main sahir khaps rom iqos jerjerobi dominantul bombare bashi da ai ai ak megoni gamozra mains megoni to ara kheli daitova mains gamozrartuli situatsiidan isev tsdilobs am kimneuli iletis gaketebas eqopa to ara gamzleba merujan palians kidev ertkhel da artqa metokhis ra brzola da ra shekhvedra goks iseti rogoris finals ekadreba realurad გიორგაძე იმდენს მუშაობს დაბლიდან რომ პალიანს დიდ კომფორტს უქმნის სხვათა შორის საკმაოდ დიდ დისკომფორტს უქმნის აი ახლა პალიანს მახჩობელაზე უნდოდა მაგრამ არ გამოუვიდა მერუჟანიც თავის მხრივ დაიღალა გიორგაძესაც შეეტყო ცოტა დაღალა იმიტომ რომ ამდენი ხანი პარტერში იყო თვალს ასიამოვნო მეგონი არ არის არ არის მაგრამ ასია თუ ისე სწორად მუშაობს ეს არის გიორგაძის პლუსი მეგონი მესამე რაუნდიც გვექნება პირველი რაუნდი წავიდა გიორგაძის უპირატესობით, მთელი მეორე რაუნდია. არა, მაინც ახერხებს. მიუხედავად იმისა, რომ იჭერს ამ მარცხენა ხელს, მერე ახერხებს პალიანი გამოძრომა და დარტყმას აპირებს ადგა კიდევ. ადგა გიორგაძე ამ ურთულესი მომენტის შემდეგ და შეუტევს და შეიძლება დაამთავროს კიდეც მეორე რაუნდში. თუ არა, პრავო პალიანი ისევ. არ ვიცი, კიდევ ერთხელ მოახერხა და გადაიყვანა მეტოქე. I never take down. Who was Rochette with Gamma, Mokwa, I said, Titon Quesh. Ori round, the Ori round here, Midis City, Dazabuli, Dramat, Olibzola. Oh, she's Levak, Drochetan, Ekranze, Hoshetstomi. Ori round each of us, Mevzolema, or Italian Magari round in Nahet Pirol, Luka Giorgaze, Odominanti, Meore Shimerujam, Alianida, Head out from Italian Magari Shapodrada. Igualis კიდევ ერთი მესამე უმძიმესი რაუნდი. Საოცარ ჯგუფს ვადევნებ თვალს და პირველი ფინალი ამხნევებენ მერუჟან პალიანს, რომელმაც მთელი მეორე რაუნდი გაატარა ეს პარტერში მაქსიმალურად. მთელი მეორე რაუნდი პალიანმა გაატარა პარტერში, სადა რომ მაქსიმალურად გაიკეთებინა. Tan arda guavit pres, es kuti raundia da zalian rtulia da iseti ak fiziset fizikur gamtlovebas moitkhos. Giorgadze tsqadia itsos metokes. Eu besti isel. Qela karnakhos Giorgadze imas rom partershi ar gaqves Merujan Palians. Როგორ ჩანს ეს ტაქტიკა არჩეული დაარტყა ერთი კიდევ ერთი დარტყა ფეხით მერუჟან პალიანის ისევ სადა წასვლა მაგრამ ამჯერად თვითონ აღმოჩნდა ყოჩა პალიანს მაინც სადღაც შერჩა გამძლეობა მეორე რაუნდში ნახოთ გაიხსნება თუ არა კიდევ ერთი თქვა აქ გიორგაძემ ორჯერ დაარტყა თან ისე რომ პირდაპირ გაატარა ნახოთ აქ რა იქნება უმაგრესი ჩხუბი ალბათ მიდის გასულ ამ ჩემპიონატის ისტორიაში საუკეთესო დღეს საუკეთესო აი
Palian ma ekhla tu arts aktsia, ese aiam aese ar unda gaagzelos brzola. Imitom rom ashkarat Giorgadzeze tsudat gamoiqoba. Da ragats ukarnakhis Merujans rom ai jer chotakhani sadero daisvene. Daisvene, magram me vfikrobdi ro jer unda tsaektsia da mere daisvena. Ай ახლა ცდილობს ამას. Але ვარ გიორგაძე ისე აღმოჩნდა რომ უკეთეს მდგომარეობაშია. თუმცა კარგად უჭირავს. ნახოთ მერუჟანი რას იზამს. Ай კიდევ აწია. კიდევ ერთი ტეიკდაუნი ყოჩაღ მერუჟან პალიანს. Ай აქვს ახლა დომინანტური მდგომარეობა თუ მოახერხებს რა თქმა უნდა ამის გამოყენებას, იმიტომ რომ ჩვენ მეორე რაუნდშიც ვნახეთ, როცა პარტერში ძალიან ბევრი ურთხა გიორგაძე მიუხედავად იმისა რომ პალიანს ყავდა გადაყვანილი. ისევ გიორგაძე მუშაობს. კი, კი და აკაც ისვენებს როგორც ჩანს ჯერჯერობით მერუჟანი და აი ახლა სადღაც ეცდება დარტყმების შესრულებას. მუცელზე გადა. აი ახლა უფრო კარგად გადააჯდა. მეტოქეს მერე ისევ გაიქცა გიორგაძე. და ის ამ კუთხეს აპირებს გიორგაძე დაბლიდან. რამდენად გამოუვა, არ ვიცი. ფეხებისგან მახჩობელას, ფეხებით აპირებს მახჩობილის გაკეთებას. მეტოქის ხელიც უჭირავს. ალიანი წამოდგა. დაარტყა ერთი, მეორე, მესამე, კიდევ ერთი დარტყმა პალიანის. მიყვა და მიყვა ეს დარტყმების სერია მერუჟან პალიანის მხრიდან. აი ისევ აუდგა გიორგაძე, მაგრამ მალევე ისევ აბრუნებს პარტერში პალიანი. როგორც ჩანს ეს დავალებაა და კარგად ასრულებს ყოველ შემთხვევაში პალიანი იმას, რაც მწვრთნელებმა დაავალეს. ნამდვილად კარგი. მთელი მონდომებით უძიმესი, ურთულესი ჩხუბი ფინალში. კიდევ ერთი დარტყმა, მეორე, მესამე. გიორგაძე, თუმცა ეს დარტყმები როგორც ჩანს ისეთი ძლიერი არ არის, გიორგაძე უძლებს ამ დარტყმებს. არ არის პრობლემა. გიორგაძემ ცოტა მეტად უნდა იმოქმედოს ალბათ. გასაგებია რომ პარტერში მუშაობს, მაგრამ ორი რაუნდია ასე მერუჟანს პარტერში ყავს გადაყვანილი უკა გიორგაძე. დარტყმების სერია მერუჟან პალიანის მხრიდან. არაცდის წამოდგომას. და მერე ისვენებს. მერე ისვენებს, გააკეთებს სერიებს, ცოტა ხანი დაისვენებს აი ესეთ მდგომარეობაში, ხა წამოდგება ისევ დაარტყავს. ძალიან კარგად აკეთებს ფათაშორის 19 წლის ყალობაზე. საკმაოდ გამოცდილია. აი ეს დარტყმა. ადგა, მაგრამ წუთი და 28 წამი. რა მოხდა? და ახლა უკვე გიორგაძის ჯერია. დგომში ის უფრო კარგად გამოიყურება. ნახოთ ლუკა რას იზამს. კიდევ ერთი დარტყმა. მერუჟანი ისევ ცდილობს ფეხში შესვლას. წუთი და 8 წამია დარჩენილი სხვათა შორის. ლუკა ძალიან საშიშია ამ შემთხვევაში ფეხზე როცა. როგორ ჩანს ძალები კიდევ საკმაოდ ბევრი აქვს, ისეთი რომ ხო, ესე დასრულდეს და აი აქ მე მგონი შეიძლება დათავდეს ყველაფერი. კი, შეიძლება დასრულდეს ყველაფერი. დაიღალა ძალიან მერუჟან პალიანი და დარტყმების რამდენიმე სავარაუდოდ რეფერი გააჩერებს. და გააჩერებს საჭი ალბათ შეხება. რეფერი გააჩერებს სავარაუდოდ. აი ხლა აპირებს და გააჩერებს. გააჩერა ლუკა გიორგაძე საქართველოს ჩემპიონია. ლუკა გიორგაძე საქართველოს ჩემპიონია ამ უმძიმეს და ურთულეს დაპირისპირებაში. გიორგაძე მოახერხა ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. ხოჭო. ლუკა გიორგაძე საქართველოს ჩემპიონია, მიულოცოთ მას. მეორე ჩემპიონი საქართველოს გამოვიდა. აი ეს კადრები ღირს ყველაფრად, როცა გამარჯვებული სპორტსმენი ამხნევებს დამარცხებულს და რა თქმა უნდა ეს ძალიან დასაფასებელი საქციელია. ეს არის ის, რაც ყველაფერზე მაღლადგას.
66 კილოგრამ წონის კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონის ქამარი მოიპოვა უკა გიორგაძე. და მას დაჯილდოვებს საქართველოს კრივის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით ციკლაური და ასევე საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი კაბულაშვილი. ხავ ორივე მათგანს ოქტაგონზე. ლუკა გიორგაძე საქართველოს ჩემპიონია, ულოცავთ მას, მის ქომაგებს. დავით ციკლაური აჯილდოვებს და გიორგი კაბულაშვილი ერთად დაუკეთებენ ამ დამსახურებულ ქამარს. სამი ბრძოლა მოიგო ამ ბიჭმა, სამიდან სამი გამარჯვება. Ორი ტექნიკური ნოკაუტით პირველ და მეორე ბრძოლებში და მესამე ბრძოლა იყო უძიმესი მერუჟან პალიანის წინააღმდეგ. ძალიან მაგარი თაობა და წარმატებას უსურვოთ ხადია აი ამ მებრძოლებს. ლუკა გიორგაძე 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი და ქამრის მფლობელია. მიულოცოთ რა თქმა უნდა გამარჯვება მას. მაგრამ პალიანსაც უსურვოთ წარმატებები და მეუბნები ძალიან კარგი ბიჭია 18 წლისა ჯერ ხოლმე ეხლა იწება მაგრამ გამარჯვებულს წინსვლა და მაგის ეპოქა ეხლა არის აღმართები სულ და აღმართები და ბოლოს აი ნამდვილად აი ამაზე ეხლა მქონდათ წეგან სამახსოვრო ფოტოს ან ვიგანებს რომ არ უნდა გაეჩერები და ბრძოლაო და მე ვფიქრობ დაწესებას აღვნიშნე რომ კარგ დროს გააჩერა გავაცილოთ გავაცილოთ არა რომ გაიგრძელებინ აქ ისეთ ისეთ დარტყმებს ასრულებ რომ შეიძლება და მე ნოკაუტში გაეშვა სწორ დროს გააჩერა რეალურად შეხვედრის თავმა არბიტრმა ეს რომ დავით ხეშელაშვილს არ შეიძლებოდა ამაში 100% ვარ დარწმუნებული მით უმეტეს სწორედ ამიტომ ახლა ის აქ ბაზაში შედის ჩვენი დღევანდელი საბრძოლო დღე და სანამ შემდეგ წყვილს მოუხმობდე აი ამ ადგილას სადაც ჩვენი ლომები იბრძვიან მე უნდა შეგახცენოთ კვლავ ჩვენი სპონსორების შესახებ აი ეხლა უკვე გონდელი ღონისძიების გენერალურად უნდა გაეჩერები და კაი დროს გააჩერა კარგ დროს გააჩერა მედია პარტნიორი პოპ სპორტ სპონსორები ქალაქ თბილისის მერია და ენევის გრუპი პარტნიორები საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნების ეროვნული ფედერაცია ჯუნაიტის ნამდვილად გეთანხმები